პირველ რიგში მე მინდა მადლობა გადავუხადო უამრავ ადამიანს, რომელიც მიუხედავად მეტეოროლოგიური ურთულესი პირობებისა, ხშირ შემთხვევაში ტავიანტის სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკის მასად თავდაუზოგავად შრომობს იმისათვის, რომ სხვების უსაფრთხოება იქნეს დაცული. მე გულისხმობ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტის შესაბამის სამსახურებს, გულისხმობ ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურს, გულისხმობ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფებს, იქნება ეს სამხარეო პოლიციის დანაყოფები თუ საპატრულო სამსახური. ასევე მადლობა მინდა მოუხადო სოკარგას, ენერგოპროჯორჯიას, ყველა იმ ჯგუფს, რომლებიც ასევე ჩვენთან ერთად თავდაუღალავად შრომობენ იმისათვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად იქნეს ტექნიკის შედეგები ლიკვიდირებული. რაც შეეხება გასულ ღამეს, ის ჩვენთვის მარტივი ნამდვილად არ იყო. მე ბევრს არ ვიტყვი გასული ღამის შესახებ, ვიტყვი რამოდენიმე ციფს. მაგალითად, ზარამა მნიშვნელოვნად გაიზარდა იმ თვალსაზრისით, რომ თუკი გუშინ საღამოსთვის დაახლოებით 600-მდე სახლი იყო საცხოვრებელი დაზიანებული ხერძო სახლი, ეს მათედიცკი უკვე 960 გადაცდა. ასევე დაზიანებული კორპუსების ნიშნავს გაიზარდა, მან 38-ს მიაღწია და კიდევ სხვა მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა საერთო ჯამში რეგიონს. ასევე დავამატებ იმას, რომ ხელ გვიან ღამით აბაშაში სოფელ მარანში დოლიძეების ოჯახის საცხოვრებელ სასწლიანად მოხდა კარმა სახურავი და რამაც საშიშროება წარმოაჩინა იმისა, რომ სახლის დანგრევის პირაშე იქნა. შესაბამისად აბაშის მუნიციპალიტეტის მერთან ერთად მიღებული იქნა გადაწყვეტილება და ეს ოჯახი ჩვენ გავიყვანეთ დროებით სასტუმროში და რა თქმა უნდა შესაძლებლობის გაჩენისთანავე დავიწყებ უკვე ზრუნვას იმის თაობაზე, რომ მათი სახლი იქნას დამაგრებული და შესაბამისად გადახურული. მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და თქვა ის, რომ კიდევ გრძელდება სამწუხაროდ ხეების უკონტროლო დაცემა, რის გამოც მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად თავი შეიკავონ გარეთ გამოსვლისგან, თუკი ამის აუცილებლობა მათ არ არის. კი ბატონო, მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა ძლიერი ქარი, ამდილითაც არ შენელებულა. აქედან გამომდინარე უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე ჩავთვალეთ საჭიროდ რამდენიმე დღით ადრე მოხდეს დემონტაჟი ცენტრალური ნაძვისხის, ვინაიდან ჩვენთვის მთავარია მოსახლეობის უსაფრთხოება. ამ მომენტისათვის ძირითადი პრობლემები გვაქვს კერძო სახლების სახურავების დაზიანება, რომელიც 206 ერთეულს შეადგენს, ასევე გვაქვს ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემები, 32 ადმინისტრაციულ ერთეულს არ მიეწოდება და ქალაქის გარკვეულ ნაწილს ელექტროენერგია. ენერგიის მიწოდება აღუდგა წყალმომარაგების ხელს და იმედია უახლოეს პერიოდში მოსახლეობას უკვე აღუდგება წყალმომარაგება. სამსახურების მიერ ინტენსიურად ხდება ლიკვიდაციო ღონისძიებები, კეთილმოწყობის სამსახური ღამისა და მთელი დილის განმავლობაში საფრთხის შემცველი ხეების წრებს ახორციელებს, ასევე ხარის განმოგლეჯილი ხეებისგან იწმინდება სავალი ნაწილი, გზის სავალი ნაწილები და ჩვენ ვაგრძელებთ სამუშაოებს სტიქიასთან ბრძოლის მიმართულებით.